ბავშვები 402 ოთახიდან. Poli Pony. გინდა კალათში ბურთივის როლოთ? არა მცელია წაკითხულ ციკლზე თემა მოხს დასაწერი, შენ უკვე დაწერე? ხო, სუფთად უნდა გადავწერო. მოდის მოვჭები ვინ იცის? შოკში ვარ. რომელ ციკლზე დაწერე? ჯერ ციკლიც არ წამიკითხავს. იცი რა მომწონს შენში? ჭკუას მაინც ვერასოდეს სწავლობ. როგორც იტყვიან, სულელების ჭიდან წყლის მას აგრძელებ და აგრძელებ. ახლა მართლა ჩემი სრულით მოვინდომეთ ამის დაწერა, მაგრამ მის გრეისულო მითხრა შენს ნამუშევარს არ მივიღებ, თუ ისევ ფილმში ნანახ ნაწარმოებზე იქნება დაწერილიო. რა უსამართლობაა. ვიცი, მოკლედ ტომ სოიერი შევარჩიე. ეგ წაკითხული მაქვს. მართლა? სადმე ძველი თემა ხომ არ გიგდია? არავისაც არ დაუვალებია, ჩემი ნებით წავიკითხე. რა მაგარი ხარ? შენი ნებით თემებს არ წერ ხოლმე? თეთოში დოლას გადაგიხდი. თუ დაგთახკი 9000 თემა უნდა დავწერო და 14 წლის რომ გავხდები, შენი წყალობით ნახევარ მანქანას მაინც ვიყიდი. ესე იგი შევთანხმდით? არა. მაგრამ თუ გინდა ტომ სოიერის შინაარს მოგიყვები. მინდა, არ მინდა. კარგი. ეს არის ამბავი ერთი ბიჭის, რომელიც ცდილობს თავისი საქმე ყოველთვის სხვას გააკეთებინოს. რა ცუდია რომ არ წამიკითხავს. ჩემ ერთი ტიპი ჩანს. ნესი წამო გოგოები ფრენბურთის თამაშს ვაპირებთ. ფრენბურთის მოვდი ვარ. კალათბურთს არ მეთამაშები? არა. დავიწყეთ თამაში. პირველი ვინ აწოდებს? ლილუ. მე მოვაწოდებ. გოგოებს გაუმარჯოს. რატომ არავინ მითხრა ფრენბურთის თამაშს თუ აპირებდით? და გავიწყდით? აბა ვის მხარეზე ვთამაშობ? გოგოებო ერთი ვარ, ორივე გუნდში ერთდროულად ხომ ვერ ვითამაშებ. გული რომ არ დაგცნეთ, ჯერ ერთ გუნდში ვითამაშებ და მერე მეორეში. კარგით? მოდით. ჩემია. ერთი გულა ჩვენია. თამაში თუ არ შეგიძლია, სხვას უნდა დაუთმო ადგილი. ჩემია. 2-0. რა დაგემართნენ? ბურთი რატომ ვერ აიღე? კარგი გოგოებო, ცხვის ნუ ჩამოუშვებთ, გამხნევდით, ამოძრავდით. მოემზადეთ თუ გამასოთ წაგებთ. 3-0. რა ჯანდაბა, რა დაგემართათ, ყველას მაგივრად, მე ხომ არ ვითამაშებ. კარგი, ვიცი რაშიც არის საქმე. იცი? ეს ხომ ისედაც აშკარაა, გუნდის ერთიანობა გვაკლია. გაიმეორეთ ჩემს შემდეგ. ჩვენ ვიმარჯვებთ, ისინი აგებენ. ჩვენ ვიმარჯვებთ, ისინი აგებენ. გაიმეორეთ ჩემთან ერთად. ჩვენ ვიმარჯვებთ, ისინი აგებენ. ჩვენ ვიმარჯვებთ, ისინი აგებენ. ჩემი თემა განცდა კუნძულზეა. მაგარი გამომივიდა, ნამდვილად 500 პლუსით მივიღებ. შენ და 5-იანი პლუსით? რატომაც არა? ჩემმა ბიძაშვილმა პაულმა ამ თემაში სწორედ ეს ნიშანი მიიღო. იცით ბავშვებო, ერთი სული მაქვს, როდის წავიკითხავ თქვენ თემებს. რაც არ უნდა იყოს, ერთ-ერთი თქვენგანი მაინც გამოაოცებს თავისი ფანტაზიით. მახსოვს ერთმა ჩემმა მოსწავლემ დაწერა თემა განცდა კუნძულზე. დიდი ფანტაზიური აღმოჩნდა, ავტორი ამბავს, თუთიყუშის პირით ყვებოდა. ყველას თემა მაქვს ჯესის გარდა. ჭკუა ისე ვერ ისწავლე, ხო? ცოტა მოითმინე. მადლობა ღმერთ. ჯესი, ეს რა არის? თემა წაკითხული წიგნის შესახებ. მართლა? ძვირფასო ბებო და ბაბუ, როგორ ახართ? მე კარგად ვარ, დიდი მადლობა სააბაზანოს ხალათისათვის. არა, ეს წერილი ჩემი ბებოსთვის და ბაბუასთვისა. ხანდახან მოვიკითხავ ხოლმე. მოხუცები არიან, რა იცით რა ხდება? გასაგებია. და გინდოდა რომ მე ეს წამეკითხა? არა, ალბათ შემეშალა, როგორც ჩანს თემა იმად გაუგზავნე, წერილი კი თქვენ შეგაბარეთ. და აი შედეგიც. ვისი თქმა გინდა? ახლა შენს ბებიასთან და ბაბუასთან რო დავრეკო, მე თქვენ ჯესის თემა ჩვენთანაო? პოსტამ თუ არ დაგვაღალატა. მე მხოლოდ იმის თქმა შემიძლია რომ დავწერე. კონვერტში ჩავდე და საფოსტო ყუთში ჩავაგდე. გასაგებია? მართლა მიიღეთ ჯესის დაწერილი თემა? ჯესი მაკო იმყავს ხვედელობაში. მომცრო ტანისა, წითელი სვიტრი აცვია. ცადე იმისთვის ამეხსნა. არ დამიჯერა და მაინც დარეკა. სკოლის ფული თუ არ გენერებათ. ესე იგი ადასტურებთ. მისი თემა მიიღეთ. კარგი. დიდი მადლობა, ნახვამდის. სად გაქრა ადამიანის ნდობა? იქე უბნებოდი ლუი ბიჭი გენიოსია მეთქი. მისი თემით მასწავლებელიც კი დაინტერესდა, მისი ნიჭით აღფრთოვანებული ჩანს. ეს ნაჩრომი უნდა შევინახოთ. შეიძლება მერე ვინმეს გამოქვაყნებაც მოუნდეს. კაკაო თუ გვაქვს კაკაო. მოусმინე რა საინტერესოა თემა ტომ სოიერი, ავტორი ჯესი მაკოი.
თემა წარმოადგენს ჩემს 200 სიტყვიან ნაშრომს წიგნზე ტომ სოიერი, რომლის ავტორია მარკ ტვენი. უკვე 36 სიტყვა დავწერე, რაც იმას ნიშნავს, რომ 174 სიტყვა კიდევ დასაწერი მაქვს. ამ ბოლო წინადადებასაც თუ ჩავთვლით, მაშინ დამრჩა. გეუბნები ამ ხერხმა მაგრად გაამართლა. სატელევიზიო პროგრამას რომ გადავხედე და ვნახე, წინ რამდენი კარგი გადაცემა მელოდა. მივხვდი, რომ თემის დაწერას ვერაფერს ვერ მოვასწრებდი და ამ საშუალებას მივმართე. მაგარია, ეს ხერხი ჩემთვისაც გესწავლებინე, რამეს მოვიფიქრებდი. კი, როგორ არა და მის გრეივსის ვერაფერს მიხვდებოდა თემებს მოკითხვის წერილებში ორივე ერთად რომ აურევდით, ხო? მოკითხვის წერილი რა არის? ამის მოფიქრებაში ნამდვილად ჯილდო მეკუთვნის. მოგართმევენ, ახლა კიდევ ერთი დღე გეკუთვნის იმისათვის, რომ თემა დაწერო. რას ამბობ? ამდენი გასაჭირი იმ რომ გადავიტანე, რომ კიდევ ერთი დღე დავკარგო? მე უკვე ვუთხარი მის გრეივის თემაზე რამდენი დღე ვიმუშავე და როგორც კი წერას მორჩი, მესულელმა შავად ნაწერი ფურცლები გადავყარე მეთქი. ძალიან შთამბეჭდავია. ესე იგი, ახლა უფრო მეტი დღე გეკუთვნის? არ მესმის, რამ შეიძლება აიძულოს. მოსე 10 წნება ხელმეორე დაწეროს. სწორედ ახლა გავავლე პარალელი შენსა და მოსეს შორის. მის გრეივს ისიც ვთხოვეთ, დაიცადეთ სანამ ბებიაჩემი და ბაბუაჩემი თემას უკან გამოაგზავნიან მეთქი. ესეც ხომ რაღაც დროს წაიღებს. აგიწყვია საქმე, უნდა წავიდე ნახვამდის. ოლი არ არის? არა, გადავრჩით. მასწავლებელთან ვიღაც ბავშვს ასმენ და შადრევნის მილს პირით შეეხო. დავიწყოთ თამაში. დილიდუ! დამელოდეთ! მაბატიეთ რომ დამაგვიან და შადრევნის მილის ერთ მლოკავზე მასწავლებელისათვის ანგარიში მქონდა ჩასაბარებელი. ახლა კი აქ ვართ და ცრემლები მოიწმინდეთ. მიდი დამირთხი, მოდი დედიკოსთან. შეჩერდი არ დაარტყა. რა სულელი ვარ, სულ დამავიწყდა თქვენთვის ფრენბურთის წესები ამოვბეჭდე. წესები რაში გჭირდება, თამაში როგორც უნდა კარგად ვიცით. მართლა? აბა როგორ უნდა მოიქცე მეწყერის შემთხვევაში თამაში თუ გადაიდო? ფიქრით თავს ნუ შეიწუხებ. აი აქ ყველაფერი წერია. აი კიდევ ტაიმერი. ახლა უკვე ზუსტად გვეცოდინება, როდის უნდა შეიცვალონ გუნდებმა ადგილები, თორემ ჩრდილიანი მხარის დაკავებაში ჯორდანის გუნდს ვერავინ მოასწრებს. გეყოფა რა? დღეს დავიწყებთ თამაშს თუ არა? დრო არა გვაქვს თუ რა? დღეიდან 7 ქულამდე ვთამაშობთ. რაო? თამაში ხომ 15-მდეა. ლიტვური წესების მიხედვით 7-მდეა. ლიტვური? მე მგონი პირველი გეგმის დრო დადგა. მე-7 წესი გვეუბნება, რომ არასწორი სპორტული დამოკიდებულებისათვის მოთამაშეს ჯარიმა ეკუთვნის. ამას შენ უნდა მიაქციო განსაკუთრებული ყურადღება, თილი. მე-9 წესი. რა დრო გასულა სახლში მივდივარ, ჩემს თევზებს უნდა მივხედო. მეც წესასვლელი ვარ, კატა უნდა გავასეირნო. მე კი უნდა წავიდე და კატა ვიყიდო. მეც უნდა წავიდე, დედას უნდა მივეხმარო. ჯემებს დავპერდი, დღეს მიგავიხმარეთ ჭურჭელს. ნახვამდის. ჰეი, დაბრუნდი, სად მიდიხარ? ზოგიერთ თქვენგან სპორტულ მისგავსებზე უნდა ველაპარაკო. ოლი აღარ არის. პირველმა გეგმამ თავისი საქმე გააკეთა. დავიწყოთ თამაში. დილიდუ, დამელოდეთ, მეც მოვდივარ. გაცვიბრებული ვარ, აქ წასასვლელი იყავით. ჩვენ გვეგონა დღეს ხუთშაბათი იყო და არა 4 შაბათი. კვირის დღეები რომ აწერია, აუცილებლად ისტრუსები უნდა შევიძინო, რომ არ დამავიწყდეს რა დღეა. შენ რატომ შემორჩი სკოლაში აქამდე? პატარა კვლევა მქონდა ჩასატარებელი, სწორედ ის აღმოჩნდა, რაც მეგონა. თურმე ჩრდილო ამერიკული შტატები ლიტვურ წესჩვეულებებს ხშირად მისდევენ. ასე რომ ფრენბურთის თამაში 7 ქულამდე მიღებული ყოფილა. ლიტვას გაუმარჯოს! დავიწყოთ, მთელი დღე ხომ არ ვიქნებით აქ. მეორე გეგმა როგორია? ფიქრობ, მართალეთ ფიქრობ. მშვიდობისა თილი, რა ლამაზი ხუდი გახურავს, ჩარლი, ფრედი. ჯესი, შორს ნუ წახვალ. სად არის შენი თემა? მის გრეივს, ჩემმა ღრმად მოხუცებულმა ბებიამ და ბაბუამ თემის გამოგზავნას ჯერ თავი ვერ მოაბეს. რატო? საფოსტო ყუთამდე ვერ მიაღწიეს? მართალი ხართ, ვერ აგნებენ. იქაურობა თულმე სულ თოვლით არის დაფარული, მე ძალიან ნერვიულობ. ძალიან. თემა თუ შეიძლება. წუხვარ, მაგრამ ჯერ არ მიმიღია. ეგ საქმე ბაბუამ იკისა და გაცივდა. მერე ბებიამაც. როგორ მეთქვა ამ თოში ადექი და გზაფოსის ყუთამდე ნიშმით გაწმინდეთ მეთქი. იმათ რომ რამე დაემართოთ, პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე თქვენ აიღებთ? გასაოცარია მის გრეივსი შენაირი ტყუილების გუდად მოჭმახულ ზღაპრებს დღემდე იჯერებს. როგორ გამოგდის, ყოველ დღე ორი წინადადება რომ დაგეწერებ, თემაში ნამდვილად 5-იანს მიიღებდი. ასეც მოხდებოდა. რომ დამეწერა.
ერთი მითხარი ჭკუათხილობა გადამდები ავადმყოფობა? მართლა არ პირ დაგიწერია? რატომ უნდა დავწერო? ჩემი ბრწყინვალე გეგმა სწორედ ის გახლავს, რომ ამასობაში მის გრეივსაც მობეზდება კითხვების დასმა. არ მეკონა ასე თუ გართულდებოდა საქმე. აბა შენიცი ასე განაგრძე. ნე, დამიცადე. წავედი კარგად. გეგმა მეორე. ჰეი! პოლიმ 3 კვარტალი მდია. საკანალიზაციო ორმოში რომ დავიმალე, ვეღარ მიპოვა იქაურობა ყარდა, მაგრამ ამა დღირდა. ახლა ცუნი აგდის სამაგერ პოლი ჩამოიშორე. აი, სათყოფილ ხართ ნახეთ რა მაქვს? დაიმალეთ ალბათ კოვზების კოლექცია აქვს მოტანილი. იმდენხანს მაძებრინე თავი, რომ ჩემს პონისთან სათამაშოდ დროც აღარ დარჩა. ახლა მისი გასეირნების დრო დადგა. კარგად. გაბრიელა, გაკვეთილების მერე ჩემთან ერთად არ წამოხვა? არა მგონია დაკავებული ვარ. გამარჯობა პოლი, შეიძლება გაკვეთილების მერე შენთან და შენ პონისთან გავერთო? შეიძლება. არ დაიჯერებთ გაბრიელა, იდგა და პოლის ეხვეწებოდა შენთან ერთად წამოვალო, იცით რატომ? იმიტომ რომ მას პონი ყავს. პოლი აქ არის? სად არის, სად? ჰეი, პოლი, შეიძლება შენს პონის კუდი დავუწნა. პოლი, მითხრა შეგიძლია პონის ტაფილო აჭამო. დაუჯერებელია. რაღაც ტაფილოს გამო შეიძლება ჭკუიდანაც შეიშალონ, გაგიჟდება კაცი. პონი ჩემ შაქრის ნატეხებს რომ დაინახოს, მაგას ტაფილოს პირსაც არ დააკარებს. ბებია როგორც იქნა გამოკეთდა და მიუხედავად საშინელი ქარბუქისა, ბოლოს და ბოლოს საფოსტო ყუთამდე მივიდა. ის იყო ჩემი თემა, ყუთში უნდა ჩაეგდო, რომ ტორნადომ გამოსტაცა. საფოსტო ყუთიც მოგლიჯა. ცაში აიტაცა და საათღაც კილომეტრებს იქით გადააგდო. იქვე თურმე ძროხა ეგდო უსულოდ. იქნებ ბებიასთვის გეთქვა და შენი თემა ფაქსით გადმოეგზავნა. კარგი იდეა. მაგრამ ჩემი მოხუცები ერთი შემთხვევის შემდეგ ტექნიკას ახლოსაც არ ეკარებიან. ბაბუაჩემი როგორც წესი სანდლები დადის და წადი ადგილი დაიკავე. მე მგონი რომელიღაც პარალელურ სამყაროში ამოვყავი თავი. იმის გამო რომ ჩემზე ასეთი მოიქოვნა, სამართლიანი იქნება ყველას მივცეთ შანსი ცოტაოდენი დრო ჩემთან ერთად გაატაროს. ამოირჩიეთ დღე და თქვენი სახელი ამ უჯრებში ჩაწერეთ. მარცხნივ გაიწიეთ და ერთ რიგში ჩადეკით. ხელის ყვრა ჭიდაობა და ცემატება არ იყოს, თავისი რიგი ყველას მოუწევს. დავიჯერო ეს ღირს ამათ? პოლი და პონი. პონი და პოლი. არა, ბოლოს და ბოლოს მე ჩემი პრინციპები მაქვს. მე ხუჭაბათი შემხვდა იჩქარეთ, რომ კალენდარი თითქმის შევსებულია. მე არსად არ ვეწერები. რა? პოლიმ ჩემი სახელი სკოლის გასაგონად რადიოთი გამოაცხადა, მხოლოდ იმიტომ, რომ ალუმინის კილას შემთხვევით ქაღალდების ნაგვის ყუთში ჩავაგდე. მზად არის ციხეში გამომწესოს, როგორც კი სრულწლოვანი გავხდები, არ ჩავეწერები. მას ხომ პონი ჰყავს? მე კი ჩემი პრინციპები მაქვს. გაკვირვებული ვარ რა ადვილად მოგისყიდათ. პოლის რომ პატარა ლეკვი ჰყავდეს, ყველანი მისი მეგობრები გახდებოდით? პოლის ლეკვი ჰყავს? ვაუ! მე პონისთან სათამაშოდ შაბათ 3 საათზე მივდივარ. მე 4-ზე. თან ჩემს კოვბოურ ჩექმებს შავიცმევ. თქვენც? რატო გემართათ ყველას? ჩვენ აქ პოლიზე ვლაპარაკობთ, ასე არ არის? აუტანა პოლიზე. იმაზე ვინც ბავშვებს ასმენს და ლამისაა ყველა ჭკუიდან შეგვშალოს. იმ პოლიზე. პონი რომ ყავს. მე არ ვიყიდები, წადით, აჭამეთ სტაფილო და ასე ირნეთ ის თქვენი პონი, ალოკინეთ სახე და ხელები. მეც მინდა ხელები და სახე პონიმ რომ ამილოკოს. როგორ მინდა მისი პატარა თხვირი მარტო ჩემს ლოყას ეხებოდეს. მარტო ჩემი სტაფილო შეჭამოს და მხოლოდ მე ვასეირნო. ღრუბლებში პონისთან ერთად ქარივით ვიქროლო და ჩემათმა მაკეთიკით ისე იფრიალოს, როგორც ქალღმერთის გაშლილი თმა ფრიალებს. მაგისადმი ყოფილას არ ვისურვებდი. კარგად იყავით და არ დაგავსყოთ, რომ თემა რომელიმე მწერლის ბიოგრაფიაზე ხვალისთვის რად უნდა გქონდეთ. დააკვირდი? იგივეა ბავშვს კამპეტი რომ წაართვა. ჯესი, შენი ნახვა მინდოდა, შენი თემა სადაა და ვის შესახებაა? ჯერ არ დამიმთავრებია, ჩემი საყვარელი მწერლის, მარკ ტვენის შესახებ იქნება. მარკ ტვენზე? იმ წიგნის ავტორზე, რომლის თემა დაწერე და მე დღემდე არ მინახავს, არა?
სწორედ ეგ უნდა მეთქვა. აქაც მინდოდა გამევრცო ზოგიერთი იდეა, რომელიც წინა თამაში მქონდა. ამიტომ სანამ იმ თემას არ დავიბრუნებ, რაც საეჭვოა მალე მოხდეს. ასეც ვიფიქრე. რა თქმა უნდა, შემიძლია ბიბლიოთეკაში წავიდე და ამ მწერალზე სხვა გამოკვლევებით წავიკითხო, მაგრამ გამოვა რომ სხვისი იდეები უნდა მოვიპარო. მე კი მინდა საკუთარი აზრები ჩამოვაყალიბო. ასე რომ სანამ ბებიაჩემი და ბაბუაჩემი საპატიო მიზეზების მოგონებას არ შეწყვეტენ, ისევ გავიჭედები. მესმის შენი? მაგრამ მიუხედავად ყველაფერს, ახლა ორივე თემა უნდა მომიტანო. 267 გვერდი, თითო გვერდის საკითხვას ერთ წუთს თუ მოვანდობებ, მთელი წიგნის საკითხვას მთელი ცხოვრება მოუნდება. მადლობ თილი. ამელი ერჰარდი, კარგი არჩევანია. რობინ ჰუდი, საინტერესო არჩევანია. ჩემი თემა მისგრევს. იმედი მაქვს არ ფიქრობთ რომ ორივე თემის დაწერას მოვასწრებდი. მე ნუ დამაბრალებ ჯესი. მიზეზი არ გელევა. ერთხელ საშინაო დავალება იმიტომ არ შეასრულა, ქაშმირს ომი გაღელვებდა. ეგ ძველი, გამოუსწორებელი ჯესი იყო. ახლა თქვენს წინაშე გამოსწორებული ჯესია, რომელსაც სწავლის წყურვილი კლავს. ჯესი? ედი ახმის გრევს. ეს თემა ტომ სოიერზია. ბებიამ და ბაბუამ გამოგიგზავნეს? დიახ, ბებიაჩემმა ისევ სადა წუწუნი, თითქოს გულის სტიმულატორი დაუზიანდა და განდრევა არ შეეძლო, მაგრამ ჯიუტად თხოვა ელემენტი გამოეცვალა და როგორმე საფოსტო ყუთამდე მისულიყო. მოკლედ როგორც იქნა ჩემსაც მივახციე. ესე იგი ეს შენ დაწერე. რა საკვირველია? ტომ სოიერი იმავე თავგადასავლებით ცხოვრობს, როგორც ერთი ბიჭი მდინარე მისისიპიზე. ყველა სიტყვა ჩემია. მარკ ტვენი თავის ბავშვობის ამბებს იგონებდა, როცა ტომ სოიერს წერდა. თუ გინდათ ავტორის შესახებ მეტი შეიტყვი, წაიკითხე ჩემი ნაშრომი მარკ ტვენის ბიოგრაფიაზე. ესეც მე დავწერე. ჯეს ერთი შეკითხვა მაქვს. მეტი იყოს. როცა ამ თემას წერდი, საიდან იცოდი ბიოგრაფიის დაწერასაც რომ დაგავალებდი? იცით? ჩემთვის ჩუმად ვიდექი და ვფიქრობდი, რატომ უნდა გამოვაკლდეთ ჩემს მეგობრებს მეთქი. მეც თქვენსავით მივალ პოლისთან და პონისთან ვითამაშებ. შენ მითხარი პოლისთან არასოდეს მივალ, თუნდაც თვალებში მდუღარე შემომასხანო. მე კი მითხარი ჭიანჭველების ჭამაც რომ მომიხდეს, მაინც არ წავალ პოლისთანო. მესმის რა დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის ჩემს სიტყვას, დედაჩემი სულ მეუბნება ძლიერი პიროვნული თვისებები გაქვს და მეგობრებზე ამით დიდ გავლენას ახდენო. აი მაგალითად თუ გითხარით კლდისკენ გონყევით მეთქი, თქვენ წვრებივით წამომყვებით. ხო და მაგრად გადაურჩენილ ვარ ჩვენთან რომ არ დავჭით და პოლისთან წავედით. თქვენგან განსხვავებით მე დამოუკიდებელი ადამიანი ვარ და საკუთარი გადაწყვეტილების მიღება შემიძლია. ჩემს პრინციპებს ვიცავ. ძლიერი პიროვნება უნდა იყოს, საკუთარ პრინციპებს რომ არ უღალატო. და კიდევ უფრო ძლიერი პიროვნება უნდა იყო რომ გამოტყდე. საკუთარ პრინციპებს უღალატეო. რატომ კამერა არა მაქვს თან? ახლა ხვდები რომ ბოდიში ცოტა არ იყოს ვწდებოდი. მასაც შეუძლია მეგობრობა, ამიტომაც დავურეკე გუშინ და ვთხოვე თავის კალენდარში ჩემი სახელი და გვარიც ჩაეწერა. და პოლი ისეთი კარგი გოგოა რომ დღევანდელ განრიგში ჩამსვა. თქვენც რომ არ გაწენინათ, ჩემთან ერთად წამოდით პოლისთან და მიყურეთ როგორ ვისეირნე პონიზე შემომჯდარი. წამიძახით და წავიდეთ. პოლისთან მიდიხარ? შენ ალბათ ხუმრობ. რა? რამდენჯერ უნდა მოისმინო მისი ზღაპრები ნორვეგიულ კოვზებზე? გავუძლებ, სამაგეროდ პატარა საყვარელი პონი ყავს. ხო, პონი მართლაც საყვარელია, მაგრამ ჯერ პოლისთან მოგიწევს ურთიერთობა. ხო, მაგრამ პონით რომ ისეირნე, პოლი ვის გაახსენდება, ასე არ არის? პონიზე ვინ გასეირნებს, სანამ პონის ტარების გამოცდას არ ჩააბარებ, ეგ არ გეღირსება. რაო, ტარების გამოცდას ატარებს? 9 ჯერ ჩამჭრად, ცხენის ფეხის 6 ნაწილი დავუსახელე და მაინც არ ჩამითვალა. მე კი ცხენის ლათინური სახელი დამავიწყდა. მე კი საბოლოოდ მაშინ ჩავიჭერი ცხენის მომნელებელი სისტემა რომ ვერ დავხატე. ამით რისი თქმა გინდათ რომ პონით არც ერთს არ გისეირნიათ? იმიტომაც აქვს დღევანდელი დღე თავისუფალი, ახლა უკვე ყველა დღე თავისუფალია. ხო და დღევანდელი დღე თავისუფალი ექნება. მე იქ აღარ მივდივარ. იჩქარენენ, ჩემი მშობლები გველოდებიან. კარგი ამბავი მაქვს შენთვის, ჩემს მშობლებს სოფელში მივყავართ. ნახავ როგორ ვასეირნებ პონის მთასა და ველზე. მდინარის პირას და საერთოდ ყველგან. და მოძრაობის წესებსაც თუ ჩამაბარებ და ცხენთან მოპყრობის განახლებულ ტესტსაც შეავსებ, მაშინ ერთად ვისეირნებთ. ნუ გეშინია, კარგად დაგიჭერ. პოლი, ახლა გამახსენდა, შეიძლება იწვიმოს. ნუ ღელავ,
პონის ტალახი უყვარს, თანაც დედაშენს უკვე დავურეკე და ვუთხარი, რომ თუ დაგაგვიან და ღამით ჩემთან დარჩები. ღამით დავრჩები? შენ სახლში? არა. ყველაფერი შეთანხმებულია. თუ დასვალ და ჩემს კაბას გათხოვებ. კარგად გავერთობთ, ჩვენ ორნი ვიქნებით ხოლმე. სიხარულისგან ტირი კიდეთ? არი ტირო. პირველი შედინე. სანამ სოფელში ჩავართ, პონის უნდა მოვუაროთ და ტკიპები დავაცალოთ. ნახე რამ ხელა. არა, პონისი არა.